მუნიციპალური განვითარების სტრატეგიის დოკუმენტი წარმოადგენს მნიშვნელოვან ინსტრუმენტს, რომელსაც ეფუძნება მუნიციპალიტეტის განვითარების სამომავლო ხედვა. სამუშაო პროცესში ჩართული იყო სამი ძირითადი სექტორი, ეს არის საჯარო, კერძო და სამოქალაქო სექტორი და სწორედ მათი კოლაბორაციის საშუალებით მოხდა მოცემული დოკუმენტის შემუშავება. დოკუმენტში ასახულია რამდენიმე მნიშვნელოვანი სფერო, მათ შორის ერთ-ერთი გამორჩეული მიმართულება არის ინფრასტრუქტურა, რომლის განვითარებასა და დახვეწაშიც დაგვეხმარება USAID-ის ძლიერი სოფლის პროგრამა.